გამოწვევას და დაჯდებოდა თუ არა უმრავლესობის რომელიმე წევრთან. საინტერესოა თქვენ რას უპასუხებდით და ასევე რომ დათანხმებულიყო მარგველაშვილი ამ წინადადებას და რომ შეცვალოს გადაწყვეტილება, ვინ იქნება მისი ოპონენტი, ირაკლი კობახიძე, არჩილ თავაკვაძე თუ ვინ? მოკლედ კინემატოგრაფია გაიხსენა ეს ჩვენმა ოპონენტებმა, წეღან ახსენეთ თქვენ ხატრული ფილმი. მე ქართულ ანდაზას გავიხსენებდი, ლევან, ფიცი მწამს ბოლო მაკვირვებსო. გახსოვთ ალბათ ესეთი ხალხური ქართული ხალხური ანდაზა, თუ კი მას სურდა დებატებში მონაწილეობის მიღება, თუ კი მას სურდა პასუხი გაეცა ყველა იმ კითხვას, რომელიც მის მიმართ, როგორც საქართველოს პრეზიდენტის მიმართ საზოგადოებას და პარლამენტს გააჩინა, ის არ გაიქცეოდა პარლამენტის ხდომათა დარბაზიდან, ლევან. ეს არის 2-2-4. მას მან იცოდა არაჩვეულებრივად, რომ ისთვის იყო დათმობილი საკმაოდ დიდი დრო, იმდენად დიდი დრო, რომ მას აბსოლუტურად ყველა კითხვაზე შეეძლო ძალიან მარტივად, ძალიან ისე დაალაგებულად ეპასუხა, თუ კი მას ასეთი, ანუ პასუხი გააჩნდა. პასუხი რო ქონოდა ლევან საქართველოს პრეზიდენტს იმ კითხვებზე, ის არ დატოვებდა ხსნომათა დარბაზს და არ გაიქცეოდა. აკამიგეთ, საქმე ამაშია. საქმე იმაშია, რომ როდესაც შენ არ შეგიძლია პასუხები გასცე კრიტიკულ კითხვებს, შენ ცდილობ მოძებნო რაღაცა მიზეზი, რომელიც არის თითიდან გამოწვეული აბსოლუტურად და მოიქცე ისე, რომ მერე თითი ისე ვაქეთ გამოიშვირო და ისაც მოვისმინეთ ახლა პრეზიდენტის ადმინისტრაციიდან, ნუ ამ ფორმატს და ამ დღის წესრიგს ისინი ვერ გაცდნენ. უკვე დიდი ხანია რა ძალიან ძალიან სამწუხაროა. ვინ ჯდებოდა მარგველაშვილის პირისპირ დებატებში ეს კითხვა დატოვეთ თქვენ უპასუხოთ ბატონდავ. ეს არის ე ბატონო, ეს არის დიალოგისთვის ღია კარი, აქ შეიძლება დაждდეს უმრავლესობის ლიდერი, შეიძლება დაждდეს პარლამენტის თავმჯდომარეც, ვინ რომელ იმასაც მოპაექრესაც, რა ვიცი, შევთანხმდებით, ის დაждდება მასთან და გაცემს პასუხს. მე კიდე გეუბნებით პარლამენტის თავმჯდომარემ, თქვენ გახსოვთ ბატონო ლევან, ეს ამბავი საკონსტიტუციო რეფორმის ბოლოს პარლამენტის თავმჯდომარემ ღიად სატელევიზიო ეთერით შეთავაზა პრეზიდენტს, რომ ჩვენ ორნიო, მე და თქვენო როგორც ორი უმნიშვნელოვანესი კონსტიტუციო ორგანოს ხელმძღვანელიო, დაავსხდეთ საზოგადოების წინაშე და აუხსნათ ყველაფერი, რასთან ქონდა საქმეო, საკონსტიტუციო რეფორმას გულისხმობ. ანუ ნახეთ თქვენ გახსოვთ როგორი ნეგატიური პარალელური პროცესები წაიყვანა პრეზიდენტმა საკონსტიტუციო რეფორმის პირობებში, როგორც ცდილობდა გაეშავებინა ეს ძალიან მნიშვნელოვანი და ჯანსაღი პროცესი, და როცა ძალიან წარმატებით დასრულდა ეს ყველაფერი, როცა საერთაშორისო თანამეგობრობამაც მაღალი შეფასება მისცა საკონსტიტუციო რეფორმას, პარლამენტის თავმჯდომარის შემოთავაზებაზე ერთად და პასუხები გაეცათ საზოგადოებისთვის ამ წავე კითხვებს, უარი მიიღო. აქაც იგივე შემთხვევაა ლევან, პასუხები როდესაც არ აგვაქვს კითხვებზე, ჩვენ ვცდილობთ გავექცეთ და დავემალოთ ამ რეალობას. იგივე გააკეთა გუშინ პრეზიდენტმა, გაექცა და დაემალა რეალობას, მეტი არაფერი. და იგივეს ამბობს პრეზიდენტის ადმინისტრაცია და გიორგი მარგველაშვილი უკვე საპარლამენტო უმრავლესობაზე. სანამ დაგემშვიდობებით, სხვა თემაზე მინდა დაგისვათ კიდევ ერთი